დაიწყო სულ რამდენიმე წლის უკან 7-8 წელია რაც დაიწყო რა ვარჯიში რო დაიწყეს და რა თქმა უნდა მაშინ ჯერ არ იყვნენ იმ დონეზე და იმ იმაზე რომ ევროპის და სოფლიო ჩემპიონატებზე მიეღოთ მონაწილეობა რამდენიმე დარბაზში ვარჯიშობდნენ მაგალითად მინდა აღვნიშნო აუცილებლად და მადლობა გადაუხადო ჭიათურის სკოლას ძირითადი ბირთვი იქიდან აკვავს აი ეს ჩვენი ნინო სამხარაძეც ჭიათურიდან არის და მსვლელებს მინდა მადლობა გადაუხადო ბათუმი აქტიურად ჩაერთო ამ ბოლო ხანებში ყველას რა თქმა უნდა სიღნაღშია თბილისს და რავი რო არავინ არ გამოუშვეს ყველას მინდა მადლობა გადაუხადო ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ვინც ამ აი საიდანაც დაიწყო და ამ ყველაფერში გვერდში გვიდგარან და დაგვიდგნენ რა თქმა უნდა ფედერაციას სპორტის სამინისტროს ყველა გულშემატკივარს რა თქმა უნდა ძალიან მცირე რაოდენობით დავიწყეთ ამ ყველაფერი და თავიდან მოგვიწია პირველი საერთაშორისო ტურნირზე რომ გავედი და ყველას უკვირდა გოგოების გუნდი საკავდა და ქართველებმა ნუ რაღაც მაშინ მაინც უყურებდნენ ეგ ყველაფერს რომ ქართველები გოგოები და ქართველები ცოტა სხვა ჭიდაობაში ეგრე უყურებდნენ და რავი ყველას დაუმტკიცეთ რომ ქართველი გოგონებმა მარტო დიასახლისობა კი არ შეუძლიათ ჩხუბით შეუძლიათ ჭიდაობას და ბევრი სპორტში წარმატებულებიც იქნებიან თუ გულს დაუდებენ და თუ გულით ვიყვებიან ყველაფერს რა თქმა უნდა ხასიათი მონდომება მოგების სურვილი და რა თქმა უნდა შრომა ყოველთვის საჭიროა უამრავი შრომა იმალება ამ შედეგების უკან და რომ დავჯდებით ხოლმე და გოგოებთან გვაქვს ლაპარაკი კომუნიკაცია არიან გოგოები 10-15 კილომეტრი უწევთ ყოველ დღე რეგიონიდან სავარჯიშო დარბაზამდე რომ მივიდნენ მივარჯიშოს და მერე უკან წავიდნენ არიან რომ რამდენიმე ტრანსპორტი ცვლიან და აი კიდე იმას აღნიშნავს რომ როგორ უნდათ და როგორი მონდომებულიები არიან სამწუხაროდ არის ესეთი შემთხვევებიც რამდენიმე ყავს რომ სამსახურის მერე უწევთ ვარჯიში ისე უყვართ რომ არ მიატოვეს და ისე ვაგრძელებენ ვარჯიშს და აი ამ პირობებში უწევთ ვარჯიში რა თქმა უნდა მეც ნერვიულო მეც დაძაბული ვარ მაგრამ ვცდილობ რომ არ შევიმჩნიო რომ დადებითი მუხტი მივცე როცა მწვერეს ხედავ რომ ნერვიულობს რაღაც იმაში გადამდებია და მე თვითონ რაღაც იმაში დაძაბული ვარ ნერვიულობ მაგრამ ვცდილობ ხოლმე არ შევცვლო და არის საჭირო გვიწევს ხოლმე რაღაც განწყობის წინ შეხვედრის წინ რაღაც განწყობით ლაპარაკები და ეხლა ამ სოფლიოზე მომიწია ერთი ფრაზა იქცევ ჩაგასაი რომ მეთქი ბოლო თამარ მეფის და მაია წყეთელის სამშობლოდან ახარ და აი არის მოქმედებს რა თქმა უნდა განწყობა და ლაპარაკი ბავშვებზე. ნუ ყველა სპორტსმენისთვის ოლიმპიური ჩემპიონობა როგორ ჯარისკაცისთვის გენერლობა არის ეგრეა. ძირითადი ყველაზე რთული ნაწილი გავლილი გვაქვს და საძირკველი არის და მარტო საძირკველი არა უკვე ბევრად წავედით. უბრალოდ რომ შენარჩუნდეს და რომ განვითარდეს კიდე ეროვნულ გუნდშიც რომ ერთ-ერთი ღირსეულად გამოვიდეთ სოფლიო და ევროპის ჩემპიონატზე რა თქმა უნდა გვერდში დგომაა საჭირო ჩვენ ახლა რაოდენობით რომ ცოტანი არიან მომავალ წლიდან ვფიქრობთ რომ საერთაშორისო შეკრებებზე სხვადასხვა გუნდები რო არიან მან ჩავერთოთ რომ უფრო მეტი გამოცდილება მიიღონ რა თქმა უნდა იმასაც ვცვლებს რომ აიყვანონ მეტი გოგოები რომ ბევრი თავს იკავებენ მაინც რომ გოგოები არიან და ეგ კი დავანახეთ ყველას რომ გოგოებთანაც შეიძლება მუშაობა და შედეგის მიღწევა და ძირითადად ეს შეიძლება ეხლა მარტო ჩემი არა ყველა აქ ვინც არის იმ გოგოს ოცნებაა რომ დიდების გუნდში რა თქმა უნდა ოლიმპიური სოფლიო და ევროპის ჩემპიონები გახდნენ ამ ოცნებებში რაც შეგვიძლია პირადად მე ყველა გვერდში ვუდგევარ და იმედია მივახცევთ ამ ოცნებას